ზუგდიდის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრისა და სამოქალაქო აქტივობის და თანასწორობის კლუბის ერთობლივი ინიციატივით დღეს გაიმართა შეხვედრა ქალთა კლუბის წევრებთან თემაზე გენდერთან დაკავშირებული ევროპული შთაბეჭდილებების გაზიარება. შეხვედრის მიზანია ქალთა მეტი ინფორმირებულობა გენდერის მიმართულებით არსებულ დასავლურ ღირებულებებზე, მათი ანალიზი და საქართველოში არსებული მდგომარეობის შედარება. ჩვენს ქალაქში ძალიან ბევრი ქალბატონია, რომელიც ძალიან ხშირად მოგზაურობს საზღვარგარეთ და განსაკუთრებით ევროპის ქვეყნებში. მათ დაუგროვდათ ძალიან ბევრი სათქმელი და ძალიან ბევრი რამ გასაზიარებელი. ამიტომაც ჩვენ მოვიწვიეთ ესეთი ქალბატონები და დღევანდელი შეხვედრის მიზანია მეტი ინფორმირებულობა ევროპულ ფასეულობებზე, დასავლურ ფასეულობებზე, მათი გაანალიზება. ბოლცლებში მოქალაქე და დიდი ნაწილი მოგზაურობს საზღვარგარეთ. ისინი ყველაზე ხშირად სტუმრობენ ევროპასა და ამერიკის შეერთებულ შტატებს. მოქალაქეები სხვადასხვა მიზნით მიემგზავრებიან საზღვარგარეთ, მათ შორის სასწავლებლად, სამუშაოდ, სტუმრად და სხვა. უცხო ქვეყანაში ცხოვრება საინტერესო გამოცდილებაა ნებისმიერი ემიგრანტისათვის. ახალი კულტურის გაზიარება ახალ მიდგომებსა და შეფასებებს უდებს საფუძველს, რასაც შემდგომ ადამიანის აზროვნებაში ცვლილებები შეაქვს.